გამარჯობა. დღეს მინდა მოგიყვეთ ახალი ჭკვიანი საათის Apple Watch Series 7 შესახებ. ზოგადად ჭკვიან საათებში არ აქვს ბრენდს მნიშვნელობა, რთულია ყოველწლიურად რაიმე ახლის მოფიქრება და მაინც მწარმოებლები ცდილობენ რეგულარულად განაახლონ ტარებადი მოწყობილობების სპექტრი. ერთი მხრივ ბევრი რჩება უკმაყოფილო, იმით რომ ახალ მოწყობილობაში არც თუ ისე ბევრი სიახლეა, მეორე მხრივ კი არ არის იმის საჭიროება, რომ ხშირად ცოლო საათი, იმიტომ რომ ეს ხომ ისეთი აქსესუარია, რომელსაც ვეჩვევით და დროთა განმავლობაში ჩვენი განუყოფელი ნაწილიც კი ხდება. რაც შეეხება Apple-ს, დღეს საკმაოდ კომფორტულად იგრძნობთ თავს ძველი მესამე სერიითაც კი. მოდელით, რომელიც დღემდე აქტუალურია და ითვლება ერთ-ერთ საუკეთესოდ ჭკვიან საათებში. და მაინც გამოვიდა Apple Watch-ის მე7 სერია. და ალბათ ეს ის საათია, რომლითაც შარშანდელ მე6 სერიასაც კი ჩაანაცვლებით. დავიწყოთ 5-ით. პრინციპში შეგნით დევს ყველაფერი იგივე, რაც წინა მოდელში იყო. საათის გარდა არის სამაჯური, დოკუმენტაცია და დამტელი კაბელი. ადაპტერი არ არის და კაბელს აქვს USB Type-C კონექტორი. აუცილებლად გაითვალისწინეთ ეს ნიუანსი ადაპტერის შერჩევისას. დღეს ჩვენ გვაქვს მწვანე ფერი ალუმინის კორპუსით 41 მმ-იანი მოდელი. ერთი შეხედვით საათი წინიდან მთლიანად შავია, შეგიძლიათ თქვენც ნახოთ. სინამდვილეში კი თუ მის უკანა მხარეს ნათელ შუქზე დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ ზედაპირს მუქი მწვანე ელფერი აქვს. კომპლექტში სილიკონის სამაჯურია, რომელიც ეხამება საათის ფერს, ისიც მუქი მწვანეა. ტრადიციული ზომის სტანდარტი, რომელიც შენარჩუნებულია ამდენი წლის განმავლობაში, მიუხედავად რამდენიმე კარდინალური ცვლილებისა, საათის კორპუსსა და დიზაინში იმსახურებს აღნიშვნას. თუ თქვენ უკვე გაქვთ Apple Watch-ის სამაჯურების კოლექცია, ნებისმიერი სხვა თაობის მოდელისთვის ისინი თავსებადი იქნებიან ახალ პროდუქტზეც, რაც ძალიან კომფორტულია. გარეგნულად სერია 7 გამართული დისპლეით თითქმის არ განსხვავდება მე6 სერიისგან. საათის პრეზენტაციამდე გავრცელდა ჭორები, რომ Apple აპირებდა კორპუსის მომრგოლებული კიდეების შეცვლას და ხდიდა მათ უფრო კუთხოვანს, როგორც ამჟამინდელ iPhone-ებზეა. ასე რომ მომხდარიყო ტანსაცმელთან შეხამებისას ცირე დისკომფორტი წარმოიქმნებოდა, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ზამთარში, როცა ყლავიანის ტარება გარდაუვალია. საბედნიეროდ ეს არ მომხდარა და კარგია, რომ Apple-მა კარდინალური ცვლილება დიზაინში აღარ გარისკა. თუ კარგად დააკვირდებით, სერია 7-ს მაინც აქვს გარკვეული სხვაობები წინა მოდელებთან. ეს გარეცვლილებები შეიძლება ჩაითვალოს კოსმეტიკურად. პირველი მოწყობილობა გაიზარდა სიგრძეში 1 მმ-ით. მეორე, რომ მინა ახლა ნაკლებად, ასე ვთქვათ, ადნება კორპუსს, ხოლო ალუმინის კორპუსის კიდეები ოდნავ გაზრდილია. და მესამე, სპიკერის გრილი. ეს ჭრილები ახლა ერთიანია და არ იყოფა ორად. და მივედით იქამდე, რაც არის ყველაზე დიდი სიახლე. ეს არის ახალი დისპლეი, რომელიც გიბიძგებთ შეცვალოთ ნებისმიერი წინა Apple Watch-ში ახალ სერიას 7-ზე. წარმოებლებმა თითქმის გაანახევრა კიდეების სიგანე და დაიყვანა ის 3 მმ-დან 1.7 მმ-მდე. ამის წყალობით წინა მოდელთან შედარებით ეკრანი 20%-ით გაიზარდა. და ეს არ არის ცარიელი რიცხვები, რეალურად საათი ბევრად უფრო კომფორტული გახდა გამოყენებისას. Apple Watch-ის ინტერფეისი უკეთესად ადაპტირდება დიდი ზომის ეკრანზე და ამას მაშინვე მიხვდებით ნებისმიერი ფუნქციის ან თუნდაც აპლიკაციის გამოყენებისას. მთელი ინტერფეისი ადაპტირდა უფრო დიდი დისპლეისთვის. ასე რომ ახლა თუნდაც შორსმხედველების შემთხვევაში თვალის დაძაბვის გარეშე მარტივად შეგიძლიათ წაიკითხოთ შეტყობინებები და წერილებიც კი. ხელკაბიც უფრო დიდი ზომისაა და გამოყენებისთვის ბევრად უფრო მოსახერხებელია. ეგრეთ წოდებული მისკლიკი ფაქტობრივად გამორიცხულია. იმის გამო, რომ დისპლეი მიუახლოვდა კორპუსის კიდეებს, გაჩნდა რეფრაქციული გარდატეხვის ეფექტი. ინტერფეისის ელემენტები გარკვეული კუთხით გამოიყურება მომხრილი. თითქოს მრუდ მატრიცას უყურებთ. თავად ეკრანი თითქმის ბოლომდე ბრტყელია და გარდატეხვის ეფექტი იქმნება დისპლეის კიდეების გარშემო სინათლის რეფრაქციის შედეგად. ამ ყოველთვის განსაკუთრებით მოუხდა ახალი Watch Face-ის სახელად კონტური, ანალოგის ტიპის ეფრისებური ციფერბლატი. რაც შეეხება Watch Face-ებს, ბევრი მუქი დიზაინი არავლენს გაზრდილი ეკრანის მთელ ხელს. ის გაზრდილი შრიფტი და სხვა გადიდებული ელემენტები ჩანს, მაგრამ იმისთვის, რომ გაზრდილი ეკრანი უკეთ აღიქვათ სერია 7, უნდა გამოიყენოთ ფერადი ფონებით. Apple ირწმუნება, რომ ფრონტალური მინა გახდა ერთნახევარჯერ უფრო სქელი და ორჯერ უფრო სქელიც კი ცენტრში. ამ ყველაფერმა საგრძნობლად გაზარდა მისი სიმყარა და გამძლეობა მექანიკური დაზიანების მიმართ. მოდით ამჯერად ამას ნუ შევამოწმებთ და სიტყვაზე ვენდოთ ერთს. კიდევ ერთი რამ დისპლეის შესახებ, გაიზარდა
სიკაშკაშე always on display რეჟიმში. დახრულ სივრცეში ეს ცვლება თვალშისაცემია. ახლა ფაქტობრივად საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, საათი აქტიურია თუ არა. ფონური განათება, ინტენსივობა თითქმის არ იცვლება, ის საკმაოდ კაშკაშაა, რომ ნებისმიერი ინფორმაციის წაკითხვა შევძლოთ, მათ შორის როის შემოწმებაც დისპლეის დამატებითი აქტივაციის გარეშე. საერთოდ ჯამში Apple Watch Series 7-ის ეკრანი კარგად გაუმჯობესდა, რაც ნებისმიერი სხვა სერიის მომხმარებელს მოანდომებს ახალ მოდელზე გადასვლას. თუ დიდი ეკრანი ვინმესთვის არც თუ ისე მნიშვნელოვანია, მაშინ მეშვიდეზე გადასვლის ბევრი სხვა მიზეზი არ არსებობს. და მიზეზი არ არსებობს, იმიტომ რომ საათის ფუნქციონალი მისი წინამორბედის დონეზე დარჩა. პულსი, გულისცემა, ხმაური სენსორი, დაცემის აღქმა, სისხლში ჟანგბადის გაზომვა. ეს ყველაფერი მეშვიდე სერია მემკვიდრეობით მიიღო მეექვსე სერიისგან. სხვათა შორის ჟანგბადის დონის სიზუსტე, სატურაციის აპარატით სიზუსტეს შეესაბამება და შეგვიძლია ეს ერთად შევამოწმოთ. დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს ჭკვიანი საათი იდეალურია აქტიური ცხოვრების მოყვარული ადამიანებისთვის. თუ წყალში 50 მეტრ სიღრმეზე აპირებთ ყვინთვას, არც ესაა პრობლემა. ასევე დამატებულია ველოსიპედზე სიარულის ავტომატური ამოცნობა, დამატებულია რამდენიმე ახალი ფოჩფეისი. ფუნქციონალი სერია 7 მეტი ნაკლებად განსხვავდება სერია 5-ისგან, რომელიც მაგალითად ვერ ზომავს სატურაციას და ძალიან ახლოსაა სერია 6-თან, რომელსაც ყველა სხვა დანარჩენი ფუნქცია იგივე აქვს. დავუბრუნდეთ სიახლეებს, გვაქვს უფრო დიდი ელემენტი, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ საათი უფრო დიდხანს ძლებს. დამატებითი რეზერვი, როგორც თავად შეგიძლიათ გამოიცნოთ, მოხმარდა ახალ, უფრო დიდ და ნათელ ეკრანს. ასე რომ საათის დამუხტვა მოგეწევთ იგივე სიხშირით, როგორც ადრე. ერთ სრულ დღეს, რა თქმა უნდა, ის ნამდვილად გაგიძლებთ. ყველა სენსორის ამოქმედების შემთხვევაშიც კი, სრულის შემთხვევაში შეგიძლიათ გავთიშოთ always on display, დაუწიოთ სიკაშკაშეს და გავთიშოთ გულის რითმის ავტომატური გაზომვა და კიდევ სხვა ბევრი რამ. ამ შემთხვევაში მოწყობილობა გაძლებს 2 ან 3 დღეს. სხვა საკითხია ხის თუ არა დამატებითი დღე საათის ფუნქციების შემცირება, არ მგონია და Apple-იც აშკარად სხვა გამოსავალს გვთავაზობს. საინტერესოა, რომ გაიზარდა დამუხტვის სისწრაფე. ახლა გვაქვს უფრო სწრაფი დამუხტვა. მეექვსე სერიასთან შედარებით ის აჩქარებულია 13-ით, ასე რომ 45 წუთში ეს ახალი გაჯეტი იმუხტება 0-დან 80%-ამდე. სრულად დამუხტვას სულ რაღაც საათზე ოდნავ მეტი სჭირდება, ანუ თუ თქვენ საათს ძილის განმავლობაშიც კი არ შორდებით და მთელი დღის განმავლობაშიც მაჯაზე გიკეთეთ, საკმარისია გამონახოთ 9:30 საათი ან თუნდაც 40 წუთი, მაგალითად დილის განმავლობაში შხაპის მიღებისას, საუზმისას ან სხვა რუტინული პროცედურის დროს და საათს მთელი დღის სამყოფი ენერგიით დამუხტავთ. Apple-მა თუ ასე გააგრძელა, დარწმუნებული ვარ, რომ ჭკვიანი საათის მოხმარება უფრო პრაქტიკული გახდება. დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეშვიდე სერიის მთავარი უპირატესობა მისი ეკრანია. მეხუთე და მეექვსე სერიების მფლობელებს მხოლოდ უფრო დიდი და უფრო ნათელი ეკრანი თუ მიიზიდავს. ვისაც უფრო ძველი მესამე ან თუნდაც მეოთხე სერია გაქვთ, ნამდვილად გირჩევთ გადმოსვლას ამ ახალ გაჯეტზე. Apple-მა კიდევ ერთხელ დახვეწა საათების მიმართულება და ამჯერად დახვეწა ბევრად უფრო შესამჩნევად, ვიდრე მეხუთე სერიიდან მეექვსე სერიაზე გადასვლა იყო. როგორც ჩანს, ევოლუციურმა Apple Watch-მა საბოლოოდ მიაღწია იმიერს, რომელიც თავიდან იყო ჩაფიქრებული. შესაძლებელია, რომ შემდეგი თაობის საათები ან სრულიად განსხვავებული დიზაინით მოგოვლინოს, ან გარეგნულად არ შეიცვალოს, მაგრამ გადავიდეს ფუნქციონალის გაფართოვებაზე. დღეისთვის სულ ეს იყო. ფასებისა და მეტი ტექნიკური დეტალის სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. დროებით!